მუშაობა დავიწყე 1977 წელს. რო შევედი თავარ კორპუსში, დავიბენი. რატო დავიბენი? ეს დიდი დანადგარები რო დავინახე და ეს დიდი მოწყობილობები რო დავინახე, ძალიან შემეშინდა. მე ვარ პირუს ციმაკურიძე. 72 წლის მუშაობ გამამდიდრებელი ფაბრიკის სამსხრივ საამქროში მორიგე ელექტრიკოსის პოზიციაზე. 1975 წლის 1 სექტემბერს გამოვცხადდი მადნეულის სამთო გამამდრებელ კომბინატში, ასე ერქვა მაშინ. 1979 წლის 2 ივლისიდან დავიწყე ქიმიურ ლაბორატორიაში მუშაობა. პოზიცია მქონდა ლაბორანტის. მივუყვეთ ჩვენ ექსკავატორის მემანქანის დამხმარედ. ექსკავატორზე ვიმუშავე 16 წელიწად ნახევარი. 18 წლის ამოვედი და მუშაობა დავიწყე მთავარ კორპუსში. ჯერ ვიყავი ზეინკალი. მერე უკვე 6 თვის მერე გადმომიყვანეს ფლოაციაზე. დავიწყე მუშაობა სასკოლო არალაგებზე. იზორით მუშაობდი მარკშეიდერებთან, ჭებს ვზომავდი. მე რომ მოვედი, დავიწყე ექსკავატორის მემანქანის დამხმარედ. მემანქანე, მერე ცვლის უფროსი, მერე უბნის უფროსი, მერე თავარი ინჟინერი, კარიერის უფროსი და ახლა იცით თავარი სამთვარე. მიწევდა ძალიან ბევრი დატვირთვა, საკუთარ თავზე მუშაობა. ორი რამ უნდა მესწავლა, ჯერ ერთი ენა ტექნიკური, მეორე საქმე თვითონ. 90 წელია ამიძახეს რა. იგი რამდენი ხან გინდა რომ იმუშაო ამ ესკავატორზე. ენერგეტიკი კიდევ და გადახო. გაიგეს შემაგონი გოგონებმა. და სამხთ мама ოღონდ ინჟინერად გადი. სულ არ შევტან სასაჯგესო, იმ დროს პრესტიჟი იყო мама ინჟინერი ვარ. ბავშვობიდანვე მქონდა მშობლების მიერ ჩანერგილი, რომ გამოსულიყავი გეოლოგი. ეს ცოტა უჩვეულო პროფესია ქალისთვის, მაგრამ დავიწყე მუშაობა ელექტრომონტიორიდან, ასე რომ ვთქვათ, და ყველა საფეხური გავიარე თითქმის. ტელეტაიპი იგივე აპარატურა იყო, მოწყობილი ისე, რომ ყველა მიმართულებით, სადაც კავშირი ჰქონდა, ყველგან გადავცემდი ინფორმაციებს, რამდენი გეგმა შესრულდებოდა. ღამის 12 საათზე ცოლას მომთავრდი. ფეხით მივიდოდი ღამის პირველ საათზე ხომ სოფელში, იქიდან დავდიოდი სოფლიდან დიდუმანისიდან. 12 წელი ეგრევე არის. სინათლები რო ქრებოდა, ხო, მორბოდი სახლიდან, იმიტომ რომ ახლა ამ სიცივეში ვერ გაჩერდებოდი და მოვდიოდით, რომ ანალიზი გამეკეთებინა, ექსპრეს ანალიზი, რომ ფაბრიკისთვის გადამეწოდებინა ის, რომ არ გაჩერებულიყო ფაბრიკა. მე ყოველთვის მიყვარდა ჩემი პროფესია და მით უმეტეს ხალხთან ურთიერთობა და მუშაობა. დღემდე ვარ ანგარიშსწორების ბუღალტერი ხელფასების განყოფილებაში. თუ რამე სადმე ნაწილი გაფუჭდება, მე უნდა წავიდე ადგილზე, ჯერ ესკიზი გავაკეთო, მერე სამუშაო ნახაზი. მე სამსახურში ხელმძღვანელობა, რომელზეც დამოკიდებული არის ამ საწარმოს ფინანსური მდგომარეობა. ამიტომაც ნდობა რომ გაქვს ხელმძღვანელებისგან, ამიტომაც ვერ უღალატებ. ძალიან ბევრია დასაფასებელი პიროვნება, რომლებიც მაღაროზე მუშაობენ, ისევ სანტოტრალში, ელექტროქსელებში მუშაობენ, ლაბორატორიაში მუშაობენ. პროფესია არ არსებობს, რომ ჩვენ ადგილობრივებს არ აგვეთვისებინოთ. ჩემი მეუღლეს ფესვები აქაურია კატარინენფელდიდან ბებიები აქ და ორივე ბებია გერმანელები ჰყავდა ჩემ მეუღლეს, აქ გავიცანეთ ერთმანეთს წარმოებაში. ტრადიცია გადაეცემა თაობიდან თაობაზე, რა თქმა უნდა. დიდი სურვილი იყო, რომ ჩემს შვილებსაც ემუშავა და შვილიშვილებსაც. მამა ჩემო მომიყვანა მე აქ, ჩემი ორი ვაჟიც მუშაობს აქ, მე მოვიყვანე და ასე შემდეგ. შვილიშვილიც მუშაობს უკვე ამ საწარმოში მარკშეიდერად. არ მეგულება მე მაგალითად ოჯახი დაბაკაზრეთში და ვალიდში ახლოს მდებარე სოფლებში, რომ მინიმუმ 2 ადამიანი მაინც არ მუშაობდეს ამ წარმოებაში. ჩვენთან სომეხი, თათარი, აზერბაიჯანელი, ქართველები ნიშნობა რა, როგორც მუშაობდი როგორც ძმები.
ეს მაინც პატივცემით. ან ბევრი რთული მომენტებიც ყოფილა, მაგრამ კოლეგიალურობა, როცა გვაქვს გუნდური მუშაობა, მიყვარს ჩემი საქმე, რასაც კი ვაკეთებ. რა ვიცი, ყველანაირად მგონია რომ ჩემი სახლია. ჩვენი საქმე არის ჯაჭვური, ერთმანეთის გვერდში დგომა გვიყვარს, ერთმანეთის გატანა გვიყვარს. გაძლიერდა თვითონ სამთო წარმოება, გაფართოვდა. ახალ ტექნიკა ხო მოდის რა. მე-10 წისქვილი დაგვიდგეს, იქ ძალიან ბევრი რეაგენტებია, ახალი ძალიან ბევრი ფლოტაცია გადაკეთდა. მესამე სექციას უგანაახლეს, ეხლა პირველ სექციას ანახლებენ. ის ძველი მაშინები რა სვაიგას ახალი დანადგარები დადგა. ამით მუშისის ხო უმჯობესდება რა, ყველაფერი მუშაობა. ყველაფერი თითქმის ავტომატიზირებულია, მადნის მოპოვებაც უფრო გაუმჯობესდა. 20 წლის უკან წარმოდგენაც არ გვექონდა რომ დავუშვათ ამ სიმძლავრეებზე გავიდოდა ეს საწარმო. მინდა წარმატებები უსურვა დევალნერ კომპანიას, რომ ამ ხნის კაცს კიდე მომუშავებენ და ოჯახისთვის სარგებლობა მომაქვს. და ალბათ საწარმოსთვისაც რა, როგორც შემიძლია და რაც შემიძლია. დანობას უსურვებ გაძლიერებას, გამრავლებას და წარმატებებს ყველა საქმეში. წარმოებას რა მინდა უსურვო. უფრო მეტი განვითარება, პერსპექტივები არის ახლა და ახლა უფრო მეტი პერსპექტივები გამოჩნდა. და თავის მხრივ იზრუნოს თავის დასაქმებულებზეც. იმიტომ რომ ამ ხალხმა ბევრი რამ გააკეთა წარმოებისთვის. წარმატებებს და ახალგაზრდებს ჯანმრთელობა და კარიერაში რომ უფრო მაღლა წინ წასვლა და ხალხის დასაქმება მეტი. მინდა რომ ეს კომპანია 100 წელი მუშაობს. მეც რამდენიც შეიძლება მეწეილე მუშაობ ამ კომპანიაში.